გამარჯობა, ჩვენ სვენელო დარიო რადიოს მეგობრებო, როგორც დახმარდით, დღეს გვაქვს შეხვედრა ლუბა ელიაშვილთან და ძალიან მიხარია. დიდი მადლობა, ლუბა, გამარჯობა. გამარჯობა, თორნიკე და დიდი მადლობა შემოგაგეთრა, იმიტომ რომ მე იმდენი ხანია მენატრება მაყურებელთან და მსვენელთან შეხვედრა და აუდიტორიასთან შეხვედრა, რომ არიცი როგორ დიდი საჩუქარი გამიკეთე დღეს ამის საშუალება რომ მომეწონა. რა ვიცი, თუკია საჩუქარია, ძალიან გახარებული ვარ, რომ შენც მოისურვე საუბარი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. პატარა შესავალს გავაკეთებ. ლუბას მე მგონი წარდგენა არ ჭირდება, ჯერ კიდევ ცოცხალი ვარ ის ხალხი, ვისაც ახსოვს ლუბა. როგორ ამბობდნენ მაშინ ცისფერ ეკრანზე, ძალიან ეხლა როგორც ამბობენ, ეხლა არის ეს ტერმინი ინფლუენსერი და აი თუ ვინმე იყო ინფლუენსერი, მე მგონი ჩემი ასე ვთქვათ სუბიექტური გაგებით ლუბა იყო, თავისი აქტიურობით, თავისი გონიერებით, თავისი აი ამ გადმოცემის უნარით და ძალიან მენანება და მენატრება ის დროს შენ რო ცისფერ ეკრანზე იყავი და ვნახოთ აი რაღაცნაირად შევავსოთ ჩემი ჩვენ და ჩვენი ეს დანაკლისი და კიდე ერთი რამე მინდა ესე ცოტა არ ვიცი ეს რაში ჩამეთვლება მაგრამ ლუბასთან მოხვედრა მაშინ ასე ვთქვათ ეკრანზე სალაპარაკოთ საოცნებო და სანატრელი იყო და ხოდა ახლა იმას მოვესწარი რომ აგერ ლუბას მეوارწმევ ინტერვიუს და ვნახოთ როგორ გამოვა ეს ყველაფერი მოკლედ პირველ რიგში როგორ ახლა მაშინ ჩემთვის რომ ვინმე ინტერვიუ გამოერთვია ეს ჩემთვისაც დიდი სიხარული იყო და ახლა მეტყვიდეს როცა შენ ხარ ჩემი ასე ვთქვა მე რომ შენი რესპონდენტი ვარ ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება ჩემთვის იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნოა ისეთ ადამიანთან საუბარი რომელსაც ჩემსავით ახსოვს ამ ჩვენი ქვეყნის ისტორიაც და ვიცი შენი ინტელექტის განათლების ამბავი ჩემოთორნიკე და ძალიან მინდა რომ არ სვენელისთვის უცხო რო არ იყოს ვეტყვიმართ მამაღლა რომ ჩვენ მე და თორნიკე კურსელები ჯგუფელები ვართ ფსიქოლოგიურზე რომ ამას გამოსარი გამოსარი ახლა ეს ცოტა ზედმეტად სინარული საუბარი არ ჩაგვითვალოთ რაღაცა რა გაკეთდა ეხლა მე და ლუბამ რომ დავიწყოთ აქ რევერანსებით და თქვენობით ლაპარაკით ძალიან ხელოვნური გამოვა ამიტომ პირიქით აი აგვიტანეთ ბუნებრივად დაგთავარე გულწრფელად ვილაპარაკებთ იმიტომ რომ თუ ვინმეს არაკლია გულწრფელობა და მართლმსაჯულება შეუულია ეს ლუბა ელიაშვილია. კიდევ ერთხელ გამარჯობა საღამოშვიდობის ლუბა და მოდი დავიწყოთ. დავიწყოთ პირველ რიგში ალბათ როგორ ახარ ახლა და რანაირად ხარ შენ თვითონ შენ თავზე გვითხარი იმიტომ რომ დიდი ხანი არ ვნახე ხარ მაყურებელს. ახლა ვარ ისევე როგორც ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე პენსიონერი, იმიტომ რომ მე პენსიონერი გახლავარ. მართალი გითხრათ, ცოტა ხნის წინ ასაკით პენსიონერის გავხდი და მანამდე ინვალიდობის პენსია მქონდა, როგორც ეტლით მომასარგებლეს და ძალიან ბევრი მასალა ამ ჩემ ახალ მდგომარეობამ ამ ცხოვრებაში რეები ყოფილა თუმცა საჭირო, რასაც ადრე უყურადღებოდ ჩაუვლილი და ვერ ვამჩნევდი ხოლმე და ეხლა დავინახე და ძალიან მინდა რომ ეს ჩემი ახალი აღმოჩენები გაუზიარო იმ ადამიანებს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოისურვებ მაგ თემაზე ლაპარაკს, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია. საჭირო ხო? და მე დავპირდი ჩვენს მაყურებელს რომ არ ვიცი ნახოთ ეს დრემონდელი გადაცემა როგორ გამოგვია მაგრამ მე დავპირდი რომ ჩვენ ვილაპარაკებთ იმაზე რაც ვიცით რაც გამოვიარეთ რაც გიჩქურია რაც გინახავს შენ შენი პროფესიიდან გამომდინარე შეიძლება ბევრ ასე ვთქვათ ჩვეულებრივ მოქალაქეზე უფრო ჩახედული იყავი ამბებში და ნახოთ აი როგორც გამოგვივა ეს ყველაფერი ვილაპარაკოთ იმიტომ რომ მე მგონია რომ აი დაახლოებით 30 წელია რა ჩვენი ქვეყანა თავისუფალია ხო ლუბა და ჩვენზე გაიარა ამან ყველაფერმა მაგრამ აი რაც დაიწყო ისეთი განცდა მაქვს რომ აი რა პრობლემებითაც დაიწყო ჯერჯერობით ის პრობლემები ვერ გადავალახეთ და ისევ ვიქავართ რაღაცნაირად ისევე კი არა ეგ მინდოდა მეც სხვა სერვს მეთქვა და ხაზი გამოსა მაგისთვის რომ ის ხმაც კი იგივეა თქო მაგის მომენტად რომ თუ გახსოვს იყო პერიოდი 90-იანებში როდესაც დღესასწაულების აღნიშნოს ხალხი ავტომატების როლით გამოხატავდა თოფების ცაში გასროლით და ესე იყო ახალ წელს მაგალითად ის ავტომატების ხმები ისმოდა და რამდენიმე ხიფათიც მოხდა მაგ დროს ამის გამო დღეს გახდა ეს ამბავი ჩემი ტრაგედია დღეს არის ფეირვერკები რომელიც ისეთი ბათქაბუთქია ჩემი სახლის გარშემო ბევრი რესტორანია და საღამოვით საკუთარ დაბადების დღეს აღნიშნა ძალიან ბევრი ადამიანი თავისუფლებას აძლევს რომ ისეთი ბათქუნი ატეხოს შუაღამეზე რომ ასულ არ ადარდებს ვიღაცა სხვას რო ძინავს და ვიღაცა სხვას რო უფთხობს სიმშვიდეს ფოტოჟურის ახასიათებელია და ფსიქოლოგიური მომენტია ძალიან ახასიათებს საზოგადოებას აი მოდი ზოგადად ესე ვთქვა სხვისი გათვალისწინება და სხვაზე ფიქრი ალბათ ზეშენ სოლიდარული საზოგადოების თვისებაა ეს. ხოლო ვიდრე არასოლიდარული საზოგადოება რამე პროგრესზე და რამე წინსვლაზე საუბარი ალბათ ძალიან გაგვიჭირდება მაგ ეტაპს.
ეგრეა. არა სოლიდარული საზოგადოების აზრი მაშინ მივხვდი როცა აღმოჩნდა რომ თურმე მეც ვერ ვხედავდი ისევე როგორც ბევრი დღეს ვერ ვხედავს ეს აი ამ ჩემმა მდგომარეობამ დამანახა მერე რა საშინელებაა და რას ნიშნავს ქალაქში როცა არ არის გადაადგილე მეტლის მოსაგებთა გადაადგილების პანდუსები და საშუალებები ესეთი სპეციალურად ამისთვის გათვალისწინებული იმიტომ რომ ეს არის ქალაქი ამ ქალაქის ისეთი რა ქვია ჩამორჩენილობის და უკულტურობის მაჩვენებელი რო ვიცოდი იმიტომ რომ ადამიანები სულ ერთი თვე მოუწიათ გამოკეტვა შინ ამ კოვიდი ამ და ყველამ დაინახა როგორ ძნელია ესე 4 დღის შტომა და ბავშვები რომლებიც იმადებიან და ეტლით უწევთ გადაადგილება და იმათვის არ არის ელემენტარული პირობები კი შექმნილი ან უბრალოდ რაღაც სტატუს აგზავ შემთხვევაში მაყოლი ადამიანების რომელიც დიდი ხანი მოუწიათ მაგრამ ეტლთან ეტლით სარგებლობა და არ არის არავითარი საშუალება რომ ადამიანი გავიდეს სახლი და გაისეირნოს რაღაც შეძლოს და შენ პირვანდელ პროფესიას ფსიქოლოგიას ჩავთო რაღაცნაირად იმიტომ რომ ეს ერთია შეიძლება თქვი რომ ფიზიკურად მოუწყობელია გარემო და თქვა პანდუსები არ არის მაგრამ კიდევ უფრო რთული მომენტი არის თვითონ ადამიანების საზოგადოების ფსიქოლოგიური დამოკიდებულება აი განსხვავებულ მდგომარეობაში მყოფ ადამიანებისადმი. ეხლა ეთში ვიზის და ეს პასუხი შეუძლია კიდე ერთია, მაგრამ აი ძალიან დამძაფრა, სხვათა შორის აი დაუნის სინდრომით ბავშვებისადმი დამოკიდებულება და აი ვიღაც ესეთი, აი ეს პირდაპირ რაღაცა ველურობის საზოგადოების ველურობის მაჩვენებელია თითქოს რა, ძალიან სხვა შორის ამ თაკითთან დაკავშირებით მე სულეთ მოხიბლული ვარ იმისი რა ქვია ჩვენი მეოთხე პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის მეუღლის და მისი დამოკიდებულებით ამ თემასთან იმიტომ რომ ძალიან ცნობიერი და ძალიან სწორედ და კარგად მიუძღვენ ამ საკითხს ძალიან აქტიურ მონაწილეობას იღებდნენ ამ ურთიერთ ამ დამოკიდებულების შეცვლაში საზოგადოების მხრიდან დაუნის სინდრომის მქონე პერსონების მიმართ, იმიტომ რომ სულიად სხვა გარემო ადამიანს აძლევს საშუალებას ზუსტად აი ამ შემთხვევაში განსაკუთრებულად, რომ გაიზარდოს სულიად სულფასოვანი და კარგი თუ მას კარგი გარემო აქვს და ძალიან გაუჭირდეს თუ მას ცუდი გარემო აქვს. ამას აქვს ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა. სხვა შეხედულებით ცხილობაზე ჩვენ ჯერ კიდე სკოლაში ვწერდით თემებს თუ გახსოვს ილია ჭანდევაძე. აი ეს ხიჩატეხილობა არის დღემდე ჩვენი პრობლემა. განსხვავებულებთან ბისთან დამოკიდებულება ხიჩატეხილობა არის ჩვენი მთავარი პრობლემა და უსწრული, რომელიც თანდათან იზრდება და ჩვენი ქვეყნის პრობლემა დღეს და ჩვენი საზოგადოების გინდათ მედიის პრობლემა ის არის, რომ არის საშინელი ერთმანეთთან რაღაც მარტო ღირებულებითი კი არა, უბრალოდ ადამიანური კონტაქტების დაუყარებლობის დამყარების შეუძლებლობა რატომღაც, იმიტომ რომ ცოტა არ გვაქვს ამის რა ვიცი, ან გამოსილება, ან კულტურა, ან ის რომ ძალიან ცოტა ხანია ჩვენი საკუთარ ფეხზე დავდიართ, ვირდივართ, რაცა დამოუკიდებლობა ქვია და ამ ქვეყნის ფეხზე დგობა ქვია, თორე მე ის დროს მახსოვს, როცა გავიძახოთ, რომ ბალახს მოძოთ, ოღონდ თავისუფლები ვიყოთ არა მე ბალახი კი არა რა რამდენიმე კითხვა მაქვს. ეხლა აი თემებად მინდა დავყო რა. ესე იგი, პირველი რიგში სულიად გეთანხმები, აი როცა გიორგი მარგველაშვილი და მისი მეუღლე ახსენე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ესეთ პოზიციაში მყოფი ადამიანები მაგალითს იძლევენ. მაგალითი არის ყველაზე კარგი მასწავლებელი. ამიტომ ამაში 100% გეთანხმები, მაგრამ ეხლა მინდა ესეთი რაღაცა გავაკეთო. მოდი, ცოტა ლუბა ელიაშვილზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ჩემი აზრით ძალიან საინტერესო პიროვნება და ძალიან საინტერესო ბიოგრაფია და დავიწყოთ იქიდან. ჩემ ფსიქოლოგი ყავ, ჩემთან ერთად ყოველ შემთხვევაში ესე გავიარე ჩვენ სასწავლებელ. აი ჟურნალისტობა როგორ დაიწყე და როგორ მოხვედი, ამაზე მომიყევი ცოტა რა, ესეთი, ხო იცი, ჭორები აინტერესებს ხალხს და აი ცოტა როცა ინსტიტუტი დავამთავრე თორნიკე. შენს გეხსოვები მაშინ რომ ფსიქოლოგები მაინც და მაინც დიდად მოთხოვნილი პროფესია არ იყო ესენი. მე მაგრამ ამიტომ ფსიქოლოგიის ინჟინერი იყო და რომელსაც დამოკიდებულება ესე ქონდა რომ თუ ტექნიკური არ იყო ისა რა ქვია პროფესია და ესეთი არ იყო დაკავშირებული რაღაც კონკრეტული პროდუქტის შექმნაზე ისე პროფესია არ იყო და გამოსტაზე რომ მივდიოდი უნივერსიტეტში პირველ გამოსტაზე მამა ძახა რომ ნეტა 2-იანი მიიღო იქნებ რა ის პროფესია ეციო ხო და ისა და იმ დროს მაინც და მაინც მოთხოვნადი არ იყო ეს ფსიქოლოგია და სამაგიეროდ იმ დროს ჩემი მეგობარი ინგა დაბიანი მუშაობდა რადიოში ჯერ კიდე საბჭოთა კავშირი იყო მაგრამ ბოლო უკვე აი სულ ზღაფავდა ის პერიოდია და მუშაობდა რადიოში ახალ ამბებში ხო და მითხრა რომ რუსულ ახალ ამბებში ოღონდაც
და მითხრა რომ შენ რაკი რუსულადაც გეხერხებაო, მეტყველებაზე წერაცო და ქართულადაცო იქნებო, მოხვიდეო და რაღაცნაირად უფრო მან მაგ ენობრივი თვალსაზრისით რუსულანოვანები არ ყავდა და ოღონდ თავიდან დაიწყო მუშაობა რა თქმა უნდა როგორც იმან უშტატო კორესპონდენტმა. ხო და აღმოჩნდა რომ იმ ხელა ის აღმამაჩნდა რა ქვია შრომის უნარი და რაღაცა გადამაგზე რა კი ორენოვანი ვიყავი ერთი და იგივე გადაღებაზე რომ წავიდო და გადაცემას ვაკეთებდი უცებ ხუთი რედაქციისთვის ახალგაზრდული ცალკე ეს რადიო იყო სახელმწიფო რადიო იყო ჩვეულებრივად სახელმწიფო რადიო იყო ჯერ კიდევ მაშინ და მაშინ გავაკეთე პირველი სიუჟეტები იმისთვის რა ქვია მარკ რივკინის გადაცემისთვის ვესტი იყო მარკ რივკინის ხო და ვესტი დიდი ხნით ადრე და მაშინ იყო შემოიღო ესეთი რუბრიკა ერქო მირ ნაში ხუმლიჩენი ჩვენი გადაცემების სამყარო და უნდა გამეკეთები და მან ძალიან სასწილა მაქვს ერთი ამ მოსაყოლი უნდა გამოკეთები და გადაცემა რაღაც ისეთ დრამებზე გადაცემებზე რომელიც ადამიანებს აქვს და ერთი აღმოვაჩინე მე აკვარიუმე რომელსაც ყავდა აურაცხელი სხვადასხვანაირ თევზი ხო და ეგ მაგაზე გავაკეთე პირველი გადაცემა და მეორე იყო თანის რო დოდინდელი დრო იყო ისე აი ტეჟეკას რო ეძახდნენ ესე დადიოდნენ მაშინ გადაღებებზე ტელევიზიის აი ის მიქონდათ თავისი გენერატორი რომ იყავდათ და ისე რომ ამუშავებდნენ კამერას ეს ის პერიოდია და აი ესე წავედი გადაღებაზე იმიტომ აღმოაჩინე რომ თურმე ვერა მდინარე ვერეს ხეობაში არის კაცი რომელსაც აქვს ვარდების ბაღი ხო და ავაწყო მთელი ისა კონცეფცია ავაწყო იმაზე რომ და გამეკეთებინა გადაცემა ადამიანზე რომელსაც ისე უყვარს ყვავილები რომ აი ამ ნაცისფერ ქალაქში მოყავს ვარდები და დაბედნიერებაა და როგორ ხელოვანია და ეს არის თბილისელი მამულაშვილი და ამბავი მოკეთ მოვიგონე მთელი და მე ვიდა შევხვდა ეს კაცს და ვეუბნები რომ ეს ვარდები თქობა ესე გიყვარდა იმიტომ გადაწყვეტოთ რომ მოგეყვანა ჩვენ ქალაქში და უსებ მიპასხა ესაო შილო კარგათა ფასობსო და იმიტომაც მოხო ასე გამოვიდა რომ ისა მოკლედ აბსოლუტურად კომერციული ინტერესი ქონია ისევი რომანტიკული კონცეფცია დაიწყო მაგრამ მე მეუხდი იმასაც რომ ეს რომანტიკული კონცეფცია ალბათ იქიდან მოდიოდა საბჭოთა კავშირის პროდუქტი რო ვიყავი მაშინდელი და იმისი რა ქვია სოციალისტური საზოგადოების და იქაური სკოლის დაზრდილი ეს კომერცია რო ადამიანის ბუნებრივი მოთხოვნილება რო უნდა იყოს ერთმანეთთან ის პრობლემაა ისიც რომ უნდა უნდოდეს ადამიანს მოგების ნახვაც ოღონდ რა თქმა უნდა კანონის და ზომიერების ფარგლებში და იმ დროს და რომ ამ იმას მოთხოვნილებას ადამიანის მადასაც კონტროლი რო ჭირდება სახელმწიფო მხრიდან ეგ მერე თანდათან გავიგეთ უკვე როცა ნელ-ნელა სახელმწიფო გავხდით ერთი კიდე რასაც რაშიც გონია რომ მომეხმარები და ძალიან მეტად რომ შენ ამ მამაში მხარში დამიდგე მე მაგ დიდი ხანი რო ვკითხულობ ვიღაცების პოსტებს ახლა ძირითადად რაკი ასეთი მდგომარეობა მაქვს ძირითადად იმაში სოციალურ ქსელებზე აქტიურობ ხოლმე და ხედავ ძალიან ბევრი მას ცდილობასაც და ისეთ ადამიანურ დამოკიდებულებასაც დემონიზაციის მხედრიონის და მინდა რომ შენ იყო ის ადამიანი ვინც ჩემთან ერთად იტყვი დღეს რომ მხედრიონი არის ის ხალხი რომელსაც თავი ძალიან ბევრი ის ადამიანია ძალიან ბევრი ღირსეული და ძალიან კარგი ქართველი რომელსაც თავი შეეწირა სამშობლოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლას ხო და ასე რომ დემონიზაცია ხალხს არის სულიად უსარგებლო და არასწორი და არის ეგრეა მაგას რასაკვირველია ვიტყვი შეთან ერთად და კიდე დიალოგი როგორ დაბიჯებს ისისაც მთელი საქართველოს ვიბზოდი 9 აპრილიდან მოყოლებული და იმას კიდევ უფრო და კიდე ერთ რამეს დავამატებ რომ ხშირად რომ უნდა თხოვნე რომ ახსენოთ ამბობენ ყოფილი ხედრიონელი და მე აი ახ ეხიდან მე არავის არ გაურიცხვია ხედრიონელთან და არც დამიწერია გადადგომის განცხადება ამიტომ ეს ყოფილი მომაშორეც თუ შეიძლება იცი რა სწორი დამოკიდებულება მართლაც ის არის. აი, იმიტომ მინდოდა რაღაცნაირად შეთან ერთად, აი თუ მოახერხეთ, მე იქნებ ერთი კი არა, აი მთელი სერია გავაკეთოთ, შეიძლება ვიღაცასაც დაუძახოთ კიდე ჩვენთან ერთად სასაუბროდ და აი ეს რაც ჩვენ გავიარეთ, ჩვენი სუბიექტური დანახული მოუყვეთ საზოგადოებას, როგორ იყო. ბევრი შემოკამათება ალბათ, ბევრი სხვანაირად დაინახოს. კი ბატონო, მაგრამ ტყუილის და მოგონების უფლებას არ შენ მიცემ შენ თავს და არც მე და რაღაცა სიმართლის თქმა შეგვიძლია. კარგი, ძალიან საინტერესო თქვენობდი და მე მე მგონი აი, როდესაც უკვე ცოტა დაიწყო ეს ეროვნული მოძრაობა, რაღაცა ცოტა აირია, მე თუ სწორედ მახსოვს, შენიყავი იმ ჯგუფში, რომელიც აკეთებდა რა გადაცემა იყო ის, შენ იყო მამუკა არეშიძე. ეს მე იყო მსგებსი და ეს უკვე იყო უკვე თავისუფალი საქართველოს ტელევიზია იყო უკვე. აა, მანამდე ხო. და მსგებსი და მოამბეშა. მაცნეებმა თავიდან, მაგრამ მაგ მეც მაცნეზე ის სულ პირველი მაცნეა იყო შალო ნათელაშვილი საყიროვდა რომ ეგ ისეთი მაცნეაო ისო რა ქვია ბაჟებს შალო რომ ამბობდა მაცნე მოვიდა სატელსავე ისე რომ მაგათგან ინფორმაციაო ხო და მაგრამ მე გახდა მოამბე და ახლა რა ვიცი ინფორმაცია რამდენად დაასკარა დღემდე არ ვიცი საზოგადოებრივი მაუწყებლობაში დაახლოებით იგივე მდგომარეობა აქვს ინფორმაციის გაგებაში და გასაჯაროებაში მაგრამ
ის ერთ პერიოდი მუშაობდა ძალიან ძბედნიერია. მე რო დაბრუნდი სამუშაოდ, არჩილ გოგელიამ მანამდე ფსიქიატრიულ სისტემაში მუშავე როგორც ფსიქოლოგმა ერთი წელიწადი დაბრუნდი, არჩილ გოგელიამ მკითხა. თან მე რო მოვედი მოუყევი რომ მეთქო ფსიქოთერაპიულ ჯგუფს უძღვებოდი. ხა ეს რატო გითხარი არის? ის წარმოვიდგინე რომ თარო ეს ვაჩვენა ეს ჩემი დაფხურებები რაც მანამდე ნამუშევარი მქონდა და რამხელა ხოლმე რამე მქონდა და რაღაცა მოეწონა ეს ყველაფერი და მე აუხსენი რომ ფსიქოთერაპიულ ჯგუფს უძღვებოდი თქო და ძალიან ბევრ ადამიანთან ასე მუშაობაში წარმოვიდგინე რომ დიდ დარბაზია შოუში მუშაობ და იმიტომ წამყვანად ხოდა იმ აკიდე ჩახერა ესე და მითხრა რომ ღიმილი და მითხრა შენ რა კიო ფსიქიატრიულ კი მუშავე წა საინფორმაციოში მაგ მოგიწევს და ზუსტად ბაკოტიერთან მუშაობ ხოდა იმის მერე საინფორმაციოს იალიღე რომ ამ ეწება სულ ხა საინფორმაციოს უბრალოდ ვერ ფერმეზეს რომ სახელოვნებაზე მაგალითად ან რაღაც ესეთ თემაზე წავიყვანო გადაცემა რაც ძალიან მაინც ან ადამიანურ ჩვეულებრივ ადამიანურ პრობლემებს და ადამიანურ თემებს რაზეც აი ძალიან გული მიმიწევს და ოდესმე ალბათ მოახერხებ და გავაკეთებ თუმცა ბოლო დროს ეხლა ცოტა ხნის წინ ასე ეტლში ჩამჯდა რომ არა უძღებო რომ უძღებოდი გადაცემას იბერიაში იქ ავისრულე ოცნება და მაგალითად ბუბაკი კაბიძისგან ავიღე ინტერვიუ რაც ხო ჩემი ასული ეს არ მინახავს მართალი ხო და პირდაპირ ეთერში და არის ახლა დევს ახლა YouTube-ზე და ძალიან ბედნიერი რომ დიალოგში რომ იყო მორო მოგძანდა ბატონი ბუბა ჩემთან და რომ მეambo თავის რაღაც დამოკიდებულებების შესახებ 1000 სხვა თემაზე. განსაკუთრებით საქართველოს ქართველობა რას ნიშნავს მისთვის და ის რას ნიშნავს, რატომ გადაწყვიტა რომ ასე მეტოვებინა მთელი თავისი დიდი კარიერა და წამოსულიყო. ჩვეულებრივი ნაბიჯი იყო. სხვადასხვანაირ ინტერპრეტაციებს აძლევენ, მაგრამ მე ძალიან ისეთი ვაჟკაცური და ისეთი ნაბიჯი მგონია. აბსოლუტურად, და ძალიან ღირსეული ნაბიჯი, აღირსეული ადამიანის და იმით ყოველთ არ არის ბაგრატიონის ხაცურს, იმიტომაც გააკეთა ისაც გააკეთა. ნუბა, გავაგზავნოთ რა შენ უკირკიტოთ შენს ბიოგრაფიას. მე მოდი გადავახტეთ ცოტა და მე არ ვიცი ეს მე მივდიოდი, მე აღმოჩნდა რომ აი ეს ფსიქოლოგიის ფსიქოლოგის ადგილი გამოჩნდა აზოგაბიანის დანაშაულების კვლევის საინფორმაციო კვლევის ლაბორატორია. ზუსტად მან გადავეყარა შალვა სხვადასხვაშორის მაგ ლაბორატორიაში. ის როგორც იურისტი მუშაობდა, მე როგორც ფსიქოლოგი და რომ მითხეს რომ ასეთი ახალი არის ადგილი ფსიქოლოგისთვის და ვიფიქრე დიპლომით ყველა ვარავედა და ამდენი ხანი ყველა ხوار ვისწავლეთქო და გავიქეცი სასწავლო სასწრაფოდ მან და რომ მივდიო ტელევიზიიდან მითხეს გაიცილეს იქ ვიქაღა ჩემთან თანაშრომლობა და აქედან წასული ადამიანიო ადაგვინახავს რომ დაბრუნდები აუცილებლად და არც არც დაბრუნდები რომ დავპირდი მაგრამ მე სად არ ვიყავი და ბოლოს მაინც დავბრუნდი დაბრუნდი კიდე რა გელეთ ამ დაიწყო რომ თიმის რაკი ფსიქიატრიში ვიყავი ნამუშევარი საინფორმაციო იყო ჩემი საქმე. ესე მართლაც ისეთი ტემპია რომ ალბათ ძალიან მაგარი ნერვები გინდა ადამიანს რომ გაუძლო მაგ რიტმს ხოლმესაც და ამ სულ აი ამ მაჯაზე გეჭიროს ხელი ახალი ამბის და ინფორმაციის. ნუბა, როდესაც აფხაზეთში დაიწყო ეს ომი და ფაქტობრივად წელიწადი და რა ეს ხათაშორის დღეს 26-ა ხვალ 27-ია საშინელი თარიღია ჩემთვის პირადად ახლა და უმძიმესი ხო და აი ცოტა ეგეც გავხსენოთ რა აი მაშინ შენ იყავი საიმ ტელევიზიაში მე ვიცი რომ მაშინ მე ვიყავი სამხედრო პირი მაშინ მე ვიყავი საქართველოს შინა იმის რა ქვია სამხედრო სპეციალისტულების მთავარი სამართველოს ჯარის სპეციალისტულების მთავარი სამართველოს სამსახურში ფსიქოლოგად მართლა? ოღონ და მომდა მაგერა, მე ვერ ჩინი არ მქონდა, ვიყავი ეგრეთ წოდებული ვოლნა ნაიომნი, ანუ სამოქალაქო თანამშრომელი. და რა რა ფსიქოლოგია რას ნიშნავდა? მაშინ ვალერი ცხეიძე იყო ჯერ თავიდან. ვალერი ცხეიძე. მე მომდა ვალერი, ხო და ვალერი სუნდოდა რომ გაეკეთებინა ისინი. გაეკეთებინა ლაბირინთი და ეს გამოიცა და ხალხი და სადესარტო ჯგუფები მოემზადებინა. ბრძოლაში ყოფილიყვნენ ჯგუფები და ჩვენ ვარჩევდით თქვა ვინ იყო ბუნებრივი ლიდერი, ვინ იყო ფორმალური, არაფორმალური ლიდერი, რა სიტუაციაში ვინ გახდებოდა და ხუთკაციან ჯგუფებს ვადგენდით ასეც და აი ამ სიმტრი და ამ ერთ ნამუშევარ და ასე. სხვა შორის იმ დროს იმას ვთხოვრობდი ხოლმე რომ მთელი საქართველოს ქართული ოფიცრობის ინტელექტის IQ-მა გაზომილი და ასე ვიყავი, ესე იყო ჩემი ამბავი. სხვა მოაზრეთ ეს ყველაფერი მე მოვიდა სახელი ზუსტად არ მახსოვს და არ მინდა არ შევიშალოს ვინმე ჯუმბურიძე ოფიცერი რომელმაც ამასინათ მე მგონი სადღაც დავინახე რომელიღაც პარტია ის არის რომელიც არ მომდა ეს ჩვენი ასეთი მეგონი გენერალი გაფთა სხვა დაირი ბრძოლისთვის მომხდარებული ბიჭები უცებ გაუშვა ფრონტის ხაზზე და ერთმანეთთან დაიღუპა მახსოვს 17 კაცი
ხო და ის ცუდად გავხდი მაშინ და ისე რომ ვეღარ გავჩერდი, ვეღარ ვიმუშავე იქ. ამ დროს ზუსტად დამპატიზეს ირაკლი ბათიაშვილი იყო მაშინ საინფორმაციო სადაზვერვო სამმართველოს უფროსი და წამოდი ჩვენთან მეტყვი. ეს ოღონდ დამოუკიდებელი საქართველოს საინფორმაციო სადაზვერვო სამმართველო იყო და ასე ასე რომ ძალიან საინტერესო ბიოგრაფია მაქვს მათელსაზე და ცოტა ხანი იქაც ვიმუშავე. და ეგაც ძალიან საინტერესო იყო იმ თვალსაზრისით, იმიტომ ძალიან ბევრი რამე გავიგე. ეხლანდელი ამბები მაგალითად ეს რომ ახლა არ შემიძლია. იქ იყვნენ ძველი სხვაცვერის, ძველი ჯეკი და სამშთა კავშირის დროინდელი ისინი. კაგების თანამშრომლები ოფიციალურად მუშაობდნენ და ერთ-ერთმა ერთხელ თქვა მახსოვს რაღაც პროისი იყო, ამბები ხდებოდა და მითხარა. ესა რუსულად მითხრა და ისე ვიტყვი რა. Сейчас нужно, чтобы возмущённо общественность, общественность пришла к ним, баламала им камнями окна, და მოკეთ რა ზეწოლა მოახდინონ რა ანუ ისა და ეს ვაზმუშონა აბშესტურას როგორ მომწმევი ხდიო კაგების სტატი და ეხაც ვატყობ რომ ამისთანა აღშფოთებული საზოგადოებრიობა რომ ასე რომ ის მივარდებია და მაგაზე უტრევენ სულიად გაუმართლებლად და რა თქმა უნდა უწესოდ და უმიზეზოდ და უკანონო და არც არავინ არავითარი კანონი მასზე არ მოქმედებს და რო გამახსენდება ხვდები რომ ის მეთოდები დღემდე საწესო ეს და მუშაობს ისე რაც უნდა მაგდროს აფხაზეთის დროს შენაშალვა უკვე დაოჯახებულები ვიყავით? ვიყავით კი. ხო და ხო და ერთ მახსოვს გიორგი ვყავდა მაშინ სულ პატარა იყო იმ დროს შალვა რო იყო ომში მე იმით რა ქვია დაურბოდი გაუთავებლად ვაბარებდი სისხლს პირველი ჯგუფის სისხლი მაგრამ ძალიან ბევრი ჭირდებოდა ხოლმე მაშინ და რო გამოაცხადებდა ხო გახსოვს მაშინ ესე არ იყო ჩვენ სისხლის ბანკი მაშინ არ ქონდა და არაფერი კარბონი ჩასაბარება და ვაბარები და ეხლა ჩემი დღევანდელი ისუნი ცოტა მგონია რომ მაშინ იმდენ ის მალე რომ აღვიდგენდი სისხლს მე ცოტა ზედმეტი მომივიდა და მე ვეხვეწებოდი თანამშრომლებს წავიდე ჩავაბარო სისხლს და რაღაც ჭირდებოდი ვიღაც ბავშვებს და ვეხვეწე და ვეცე ვერავინ ვერ გამედა რატომღაც რატო ჩათვალეს რომ ესეთი ძნელია ეს ამბავი არ ვიცი და მოკლედ გამოვიდა რომ ზედმეტი ეთქვა ზედმეტად ჭარბად გამოიმუშავა ამ ჩემო ორგანიზმა სისხლი ამის გამო და კიდევაც და მასა გაჟანო მაგის ხო და ისეთ ვაბარებდი ამ შეხს მეკონა რომ მე თუ აქსეს ჩავაბარებდი გადავარჩენ ვიღაც ადამიანებს იქ შალა გადარჩებოდა მშვიდობით ჩამოვა და მადლობა უფალს რომ ეს ყველაფერი ესე მოხდა და მშვიდობით ჩამოვა მადლობა უფალს ხო და მახსოვს მე ერთხელ მახსოვს კიდე ძალიან საშიშად მეკონა რომ ბავშვს გიორგი პატარა ვყავდა მაშინ და ბავშვები მეკონა რომ გარიდებული ვყავდა ამ მომის თემებიდან იმიტომ რომ ჯერ კიდე თბილისში როცა საწყალი ისა რა ქვია მაისურაძე დაფრინავდა ხოლმე ხო გახსოვს ვერ ფრენ ბადერიას ხო აჭარის გარშემო მე ჩვენ მაშინ პეკეზე ცხოვრობდი დედაჩემ და მე და გიორგი და გედავდი ხოლმე იმაში აბაზანაში გიორგი შემღავდა და რაღაცებს ვართობდი რომ არ დაენახა ეს ვერ ფრენი ასე ფანჯარას რო ჩაუფრენ და ხოლმე ასე შინებოდა ბავშვი მაგრამ გინაგე 2008-ში ცოტა ხნის წინ რაჭაში ვიყავით მე და უკვე ჩემი მეორე შვილი ელენე პატარა იყო სულ 8 წლის იყო და გადაგვეფრინა თავზე თვითნავმა ბომდამშენმა ცოტა ზემოზე ზეგა ზემოდგას ეს ჩვენი სახლი და თან გვერდზე ჩემი მამაკლის ვილისი იდგა სულ ახლა წებოდი გაიყვანა ეს ვილისი ვინმე საფედრო შტაბი არ ეგონოს და არ აკონტროლო ხო და ხო და ძალიან ახლოს გადაგვეფრინა მე მგონი მართლა იმ ვილისმა მიიქცია ყურადღება და რაღაცა იმას გავდა ათვალიერებდეთ ხო ეს ხო და დაგვათვალიერეს მოკლედ და ლამის ეგ მას გაედა კაკლის კეთწორს გაიძებოდან და ასეთი ამბები ძალიან ხშირი იყო ჩვენს ხორებას სამწუხაროდ და ძალიან არ მომწონს ეს ყველაფერი რომ ისე ვერ გავიარეთ რომ ჩვენშვილებს აღარ შეხებოდა ძალიან მინდა რომ ჩვენშვილებს აღარ შეეხოთ და უნდა ისე რაღაცნაირად ჩვენმა თაობამ ეს თავისი ვალი იქამდე მიიყვანოს რომ ეს ქვეყანა აი ხა ბეწვზე რო არის და რო უნდა ადგეს და გახდეს იმ სამყაროს წევრი რომელიც ოდითგანვე იყო და რომელიც კულტურასაც იზიარებდა დღესაც რომ ძალიან მინდა ეს ამბავი ძალიან მინდა რომ ამაში მედიამ განსაკუთრებით დიდი როლი ითამაშოს და მე მეგონა კიდე რომ როცა გავაკეთეთ ინფოცხრა და ჟურნალისტები აბსოლუტურად ობიექტურად ასე აშუქებდა ყველა მოვლენას რაც ხდებოდა ამ ქვეყანაში ეს იყო თავისუფლების გაკვეთილები და ამ მომავალშიც ესე გააშუქებდნენ მაგრამ იქ და ზოგი მე 39 ზოგი ერთ სვანეის არავინ არის ის მოკეთ ყველას თავისი ხო რაღაც სვანეერად საქმე და ეს გასა ლუბა რა მინდა ეცი აი ნახან დღეს 26-ა და ხვალ 27 მე ვიცი რომ გარდა იმისა რომ ეს სხვათაშორის გამომჩენილი მქონდა შენი ბიოგრაფიიდან რომ აი პირდაპირ უშოლოდ სამხედრო ბათიაშვილთან რომ მუშაობდი ის მახსოვდა და იქ უკვე სხვათაშორის უფროსი ლეიტენანტის ვიყავი ლეიტენანტის იქ პირდაპირ ოსაბრებში ლეიტენანტი მახსოვს უფროსიც გავხდი და ისე ვიყავი და იქიდან წავედი უფროსი ლეიტენანტი ვიყავი და ხო და აი უფროსი ლეიტენანტი მივედი ტელევიზიაში ხო და მახსოვს მერე რომ ისიც კი მახსოვს აი ომის დამთავრების მერე შენ ერთ-ერთი პირველი იყავი, რომელიც ჩახვედი სოხუმში ჟურნალისტების რაღაც ურთიერთობებსაც ცდილობდი ამბობდი და საერთოდ იქნებ ცოტა თქვა და ეს აფხაზეთის
გითხრა რომ მაშინ ნათალი გითხრა აქ ჩემმა კოლეგებმა ბევრმა გეგონება მე იქ საუბრად წავედი და მარტო მოახერხებდი ანდა ჯახიდის ხაშახიდის ხამარი უნდა მქონოდა და შემორტყმული და არძიბასთან ერთად უნდა აფეთქებულიყავი ეტყობა რაღაც ისეთები შემხდნენ ცოტა გაბრაზებულები და მეუბნებოდი რომ იქით მე პოლიტიკოსი არ ვიყავი რომ იმას შევსულყავ ჟურნალისტი ვიყავი ცოცხალიო დაყვედურობდნენ რატო დაბრუნდი ცოცხალიო დაახლოებით ხო დაახლოებით ისე არის მასკენი არ უპასუხე ის რომ იმას ლაპარაკობდა მოთხარ მე მითხო წავედი რომ იმისი აზრი მაინტერესებდა საკითხებთან დაკავშირებით ხო არა ჩემი აზრი ისე ყველა მის არავის არა თუ აინტერესებს აქ შემეკითხებიან და ამიტომ უსმენდით ხო რატო PCR ეციო და არ დაუწყე მკითხება ვი ჩვენ ისა ბაში თავის ისტორიული ციგნი ყველა საკუთარი მასზე მეტუეთეს ეს გავლენით მოიხსენება რა ციგნებით ასავლენ აფხაზურ სკოლებში მაშინ და რა დღეში იყო ისინი ასე რომ მეტუეთეს ისტორიკოს არძიმასთან მე ნამდვილად თქვენი მონაორჩილი ვერ შევიდოდი აი მაშინ ისტორიულ კამანჩი ისტორიულ თემატიკაზე კამანჩი და ასე მიიღე გამბავი ჩემ თავზე მე კითხებოდი ისევე კოლეგები რომ აიღე ახლა პასუხისგებლობა წახო და აფე პასუხისგებლობა არ ავიღე მე თქვი მე ვარ ჟურნალისტი და წავედი და შევძელი და თვითონ შეგიძლია წარდით ბატონო და დაუსვით რა შეკითხები გინდა ხო და მე ჩამოვიდა აქეთ არძიმმა მაგრამ ვერც ერთი ვერ დავინახე რომ შახიდის ხამრით მისულიყო და აეფეთქებინა ისიც და თავისთავად არა ეს არ ვიცი არ ვიცი რა დაიყო ეს მაგრამ ისეთი მძიმე ის იყო შეტევა მაგრამ მაშინ მახსოვს იმ დროს და აღშევილია და უვიწყო ეგ ამბავი მე ბასილ მაღლაფერძე ვიყავი როგორც მოგაშენებული ეს კონფერენცია გავაკეთეთ იმ დროს ჩამოვიდა ზუსტად არძიმა შესახვედრა ჩევარდნაძეს და თითქოს პირველი დათმობა დაიწყო მაშინ რაღაცნაირად დააგება სიტუაცია 94 იყო მე მგონი ხო 17 17 ხო 97 აგვისტო იყო ხო 94-ში საერთოდ ვინ გაგაჭაჭანებდა, მაგრამ მე ეს გალის და ნელა დათბა უკვე ეს გალის ფორმატი შეიქმნა, როცა შეხვდებოდა მხარეები ერთმანეთს და აი 97 იყო აგვისტო და აგვისტო იყო 97-ის. შენ რას ფიქრობ საერთოდ აი ორი სიტყვა ძალიან ძიმე თემაა, მაგრამ ეს აფხაზეთი ან რატო მოგვივიდა საერთოდ? ან თუ არსებობს რაღაცა პერსპექტივა და რაღაც გამოსავალი, თუ სო აი ეს ესე უნდა იყოს გაუთავებლად და დაუსრულებლად აი ესეთი მდგომარეობა? რავის გამოსავალს მე ვხედავ ერთადერთ ამბავშირო თვითონ აფხაზებისთვისაც იმათვის იმ თაობისთვისაც ახსოვს ეს ძალიან ძნელი უნდა იყოს დღეს რომ მათი გამარჯვება აღმოჩნდა საფნის ბუშტის სინამდვილეს და გასკრა იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს აღმოჩნდა კონფედერატებისთვის გზა და ვიღაც დაქირავებულებისთვის გზა იმისთვის რომ უკეთესი ცხოვრება მოეწყო თავისთვის და სხვების სახტარი მეეთვისებინათ და რაღაცნაირად კიდე ხა ასე იყო თუ ისე იყო ისინიც ადამიანები არიან და მეზობლობა ქონდათ ერთმანეთში და იცოდნენ ვინ იყო და ვისი არის ისიც ისია და თვითონ ადამიანიც ალბათ ბუნებრივად რო იცის რომ სხვის სახში ცხოვრობს დღეს და რაღაცა ვერ არის ალბათ ისე მშვიდად თავის ვერ უნდა იყოს წესი თუ სინდისიერი ადამიანი ვერ უნდა იყოს მერე ვერ უნდა იყოს და თუ სინდისოკი კიდე მაინც ვერ უნდა იყოს იმიტომ რომ შიში მშიშმა უნდა შეაწუხოს მაშინ მაგრამ მე მგონია რომ ასეთი ამბავი იქნება. აი ეს ახალი ეხა პრობლემური ის არის თითქოს რომ ახალი თაობა რო იზრდება, მათ ხაშოს უფრო პრობლემური აფხაზეთთან შედარებით, იმიტომ რომ მე ოსეთის მხარის ამბებიც ვიცი, იქაც დავდიოდი, მე ჩვენი ჟურნალისტები აქ ეუთოს ფორმატით რაღაც შეხვედრები ქონდა ჟურნალისტებს და იქ რა ხდება? ის ძალიან ძიმე ამბავი ეს ცხინვალში. არის ესეთი სიტუაცია, რომ ცხინვალში ცხინვალის სკოლასთან, ძალიან ცნობილ სკოლასთან, სადაც ბევრი ბავშვი დადის და სწავლობს, არის სასაფლაო ომში დაღუპულების. როგორც ამას მიხსენან მე მაშინ დელი ჩემი კოლეგა ჟურნალისტი, ეს იმიტომ მოხდა, რომ იმ დროს შეუძლებელი იყო ჩვენთვის, რომ სასაფლაომდე მიგვიყვანა ჩვენი მებრძოლები და დაგვეკრძალაო და სადღაცობრივად იკრძალავდით. დატოვა ეს სასაფლაო იქ და ეს ბავშვები რომ გადიან სკოლაში რომ მიდიან, ჩაუვლიან ამ სასაფლაოს გვერდზე და ყველა ეუბნება და ესეც დია, რომ ესენი არიან ქართველების მიერ დახოცილი ჩვენი გმირები. აი ესეთი საშინელება ხდება ის ყოველ დღე იქ. და არა და ისე რას გეტყვი რომ ძალიან წარმოუდგენლად ძიმე არის ეს თუ თქვა აფხაზეთში კიდე ცდილობდნენ და უფრო რუსულად ლაპარაკობდნენ და არ შემოდიოდა კონტაქტში ცხინვალში მაგალითად ქართული იყო ცხინვალი დიდწილად და ქართული ყველა მეცოდა შესანიშნავად და არ იყო ესეთი განხეთქილება და ესეთი დიდი უფსკრული და ისა მე თან თვითონ იქით არ ვარ წარმოშობით ქართლიდან და ძალიან ბევრი შერეული ოჯახიც იყო და ძალიან ბევრი არ იყო ასეთი დიდი განსხვავება და დღეს ეს ბავშვები ახალი თაობა იზრდება, იმიტომ გადის გამოდის სკოლამდე მისვლამდე იცის რომ გმირის ჩაუვლის გვერდს გმირის საფლავს რომელიც ქართულმა მოუკლა. ეს არის არასწორი და ძალიან ცუდი და ამას უნდა მივახციოთ ნებისმიერი დასავლური ინსტიტუტის ჩარჩვით რომ გამოგვივიდეს რომ ესეთი რაღაცა აღარ გაგრძელდეს და ეს პროპაგანდა აღარ იყოს იქ. და ახლა მე თუ ჩვენ თვითონ ვიცხოვრეთ ქვეყანაში სადაც ადამიანს ცხოვრება არ უნდა და არ დაედგობება და გარბის
იმიტომ რომ არ არის აქ სამართალი და სწორი და არ არის აქ ყველაფერი ისე როგორც უნდა იყოს და ადამიანი როც არ არის თავი ფასეულობა იმ ქვეყანაში ვისაც ჩვენ ადაგვედობა სხვებს სხვა არ მოუნდება რო იყვნენ და როგორც კი გავხდებით ისეთები და ამიტომ არის ჩვენი ვალი რომ ისეთები გავხდებით და ყველასი ეს მას ბაჩოვის მედიისაც იმიტომ ჩვენთვის მაგალითად ძალიან საამაყო იყო რომ ვეუბნებოდით იქ ჩასულები რომ აი ჩვენ შეგვიძლია წამოვიყოთ და ყოველგვარი კუპიურების გარეშე გავუშვოთ არძიებას ინტერვიუ ჩვენ და ტელევიზია ეს იყო ჩემთვის მაშინ ძალიან სერიოზული განაცხადი, მაგრამ როცა ვეუბნებოდი ამას იქ ჩემ კოლეგებს და მაგას რა უჭირს ახლა, იქ ხო დაყვებიან ეს ავტომატებიანი ავხაზი ბიჭები და წინ დაუყან და როცა ვასკომ გამოაცხადა რომ მე ფაცორს ვიყავი აქ და მივიბზოთ ქვენ წინ აღდგო. ხო და? და ის მე რა მაცორის, თორეც კინაღამ მოხდა რაღაც ამბავი. რაღაც მომენტში უცებ ამოასხა იმათ მე რაღაცებს ცოტა გაეკაჩენ და ამანაც უთხრა რომ რაღაც იმას აპირებდა შეურაცხყოფის მოყენებას და ამოთ აი პირადად მე ვიყავი მაგალითადო და დაიყო თუ რაღაც ეგეთი თქოს და მოკლედ მე ჩავაგდე მანდილი ამ ბავში ესე გამოვედი შვილო. კარგი მანდილს რომ დაემორჩილენ. სხვათაშორის უნდა არა ეს ამბავი სხვათაშორის აი ეს კულტურული რაღაცნაირი ერთობა ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთთან რომ ვიპოვოთ არაფერი პრობლემა არ არის. შინაგანად ხო და მე დარწმუნებული ვარ იმ დღევანდელ საკუთარ მეზობლებთან რომლებიც ჩამოუსახდნენ და რომლებიც კონკრეტულად ფულ გადახდილი დაქირავებული ისინი იყო კლელები ჯარისკაცებად მიქირავებულები რომლებიც ფულის გულისთვის ჩამოდიოდნენ და სახლის და კარის მიღების გულისთვის იქ გვესროდნენ ჩვენ ბევრი იყო ესეთი კონფედერატები რუსები კაზაკები და არის უამრავი ხალხი ხო ისი შენც ეს ამბები ყველაფერი იცი და ისე იმათან მეზობლობა და გვეზეყოფთან ალბათ უფრო უჭირთ ვიდრე უჭირდათ მაშინ როცა ერთად ვიყავით და როცა ეს გამოფხიზლების მომენტი წესით უნდა დადგეს იმიტომ რომ რეალურად აუცილებლად უნდა დადგეს და ჩვენ უნდა დავანახოთ კიდე რა კარგია ჩვენთან ერთად ყოფნა იმიტომ რომ როცა ჩვენ ვიქნებით ეხა მაგალითად თანდათან ის რომ მარტი მაშინაც სულ რა ჩამოდიოდა ხოლმე იმ ეუთოს ფორმაცი რომ შეხვედრები ქონდეს უნდა ერთისული ქონდა გაგვესეერნებინა რუსთავაზე გადაგვენახებინა როგორ ლამაზი გახდით ჩვენი ქალაქი და მეც იქ ხოლმე პირველად რომ ჩავედი ჩუმად კამერას ესე ვიღებდი დაბლიდან როგორია იქაურობა და რომ ჯერ არაფერი აუშენებია და არაფერი გაუკეთებია მაგრამ მარტო აშენება გაკეთებაში არ არის თავარია რომ ადამიანთან როგორ დამოკიდებულება აქვს სახელმწიფოს და შენ გარშემო რა ხდება და როგორი ურთიერთობა გვაქვს და როგორ წინათ წასულები და ამას რომ დაინახავენ მე მგონი მოვლენ აუცილებლად და მე მგონი მოუნდება თვითონაც რომ ყველაფერი ეს იყოს ჩვენი საერთო და რაც თავარია პირველ რიგში უნდა ეს უნდა იყოს და ეს ყველა წესი უნდა შესრულდეს რომ უნდა დადგინდეს იქ და მე როგორც ვიცი დღემდე არსებობს და ადათ უკვეან გამომზეურდება და ისაც არის გაკეთებული მგონია თავის დროზე ყოველ სხვა ხანერთი ისპირდებოდა აქ წამოსული დევნილობაში ყოფი აფხაზეთის ხელისუფლებიდან რომ შეგაგვაქვს სიები ვინსაც ცხოვრობდა ვისაც სახლობდა ვის რა ეკუთვნის და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი უნდა დაუბრუნდეს მის კანონიერ ფლობელს აუცილებლად ხო და თანდათან ეს ყველაფერი დადგება თავი და სხვაც არის ეგეთი უცნაური ამბავი კი ჭირს ქართველებს მეც რომ მემართებოდა რომ მოდიოდა ეხლა ერთი პირობა კი ვიფიქრა რომ ეს ბიზნესი რომ მოდიოდა ვიფიქრა რომ ამდენი ფული აქვს კაცმა მაგაზე უკეთეს რაც გაუკეთებს თავის საქმეში ეს აფხაზეთში იმას ხო რაფერ სახტას მიწას რაღაცას და ვიღაცებს მისცემ საშუალებას იქ რომ გაიმართონ წელში და დასახლდნენ იგივე ჩვენი დევნილები დაბრუნდნენ უკან თავის სახლებში გამოისყიდონ და ისე ხო და გაუკეთეს ეგეთ საჩუქარ თავის ქვეყანას ისტორიაში დარჩება თქო მაგრამ მე როგორც გავიგე არ ყოფილა ამ კაცის სურვილი რომ ისტორიაში დარჩენილიყო სხვა სურვილები ქონია როცა მოდიოდა ხელისუფლებაში განსხვავებით სხვათაშორის ედუარდ შევარდნაძესთან ეს საუბრებამ დაქნა შენ იცი რომ მე გარაცემა მიყავდა სადაც პირდაპირ ეთერში ისეთი გახსნობა და დემოკრატია როგორც იყო მაშინ და ისეთი პირდაპირ საუბარი ჟურნალისტებთან და ისეთი გაბედულება ხელისუფლების მხრიდან ყოფილიყო გახსნილი ღია და ეთქვა ისაც ეპასუხა იმაზე რაც მისის გამო არასოდეს არ უჭირდა. აკეთებდა ქონოდა ყველაფერზე რაც საკეთებდა. ეს აპარატი არ იმალებოდა, არ ეფარებოდა რაღაცა ფორმალური რაღაცა და შეეძლო სიტყვა პასუხი. ნუ გარდა მაგისა მე სოხუმში წავს, ნანახი რეალურად როგორი ქცეოდა, ასე თქვა აი სხვათაშორის Facebook-ზე კამათიც მომივიდა ერთხელ თქვეს რომ ესო იმიტომ იყო აკეთა ორ ხელისუფლებას მე იცი და მე იქ მყავს ნანახი როდესაც ერთ წუთში საერთოდ შეიძლება დამთავრებულიყო ყველაფერი. იქ არ იყო ლაპარაკი ხელისუფლებაზე ან ხელისუფლების შენარჩუნებაზე. იქ უბრალოდ სიცოცხლეზე ლაპარაკი და არ ეპოებოდა ამ სიტუაციას. ხა. მოდი მაგას ეგ მეც უნდა გითხრა კიდე და მე მქონდა საშუალება სხვა შეს აი ეს გადაცემა როცა მივიყავდა პრეზიდენტი გისმენთ. ერთხელ გითხე. მახსოვს რომ ის თქო კი აი ახლა თქო აი ამ უზარმაზარ პროექტებს რო იწყებ თქო. აი ზუსტად ის პერიოდი როცა საქართველოს მიუჩინა თავისი გეოპოლიტიკური ადგილი
გაუჩნდა გეოპოლიტიკ, მარტო მან არა, ეს ყველაფერი გააკეთეს, რა თქმა უნდა, თავისი ამერიკელი კოლეგების და გერმანელი და რომ მიუშვა ადგილი, მოინახა საქართველოს ადგილი გეოპოლიტიკურ ინტერესებში. ხო და ეს როცა კეთებოდა უთხარო, ეს დიდი პროექტები რომ დაიწყება თქო, ეხა ეს ბაქო ჯეიხანის დავთოფსადენ და რაღაც 1000 რამე და ამ ყველაფერს თქვენი სახელო აღარ ერქვევა თქო, რომ აგი მზადარიან ახალგაზრდები რომ მოვიდნენ და იცლება ხელისუფლება ცხადი ხდება თქო რა ამას თუზე თქო რას ფიქრობ თქო და ის რამე პასუხი შვილო მიხრა კაცი თუ პრეზიდენტი გახდები ეს უკვე სხვა ადგილია უკვე ვეღარ ფიქრობ როგორც ჩვენ ისე კი აღარ ფიქრობ ჩვენ როგორც ჩვეულებრივი ადამიანი რომ ჩემი გაკეთებული მაინც და მაინც ჩემი სახელით უნდა იყოსო მე ფიქრობ როგორც ქვეყნის პრეზიდენტიო რომ მაცო ისე რომ ამას იმით აკეთებ რომ 100 წლის მერე გამოადგესო ვიღაცას და შენ ქვეყანას გამოადგეს ეს და აი ესე ფიქრობდა ეს ადამიანი და მე მჯერა მისი ამ დროს შეიძლება ახლა მის ბიოგრაფიას იყო ბევრი შეიძლება საკამათო და სადაო, მაგრამ ის რომ საქართველოსთვის მართლა იყო პერიოდი, როცა ძალიან სერიოზული და დიდი პოლიტიკური ფუნქცია ჰქონდა მას, როგორც მოღვაწეს და როგორც პრეზიდენტის ქვეყნისას, ესეც ცხადზე ცხადი. და რა შეიძლება უფრო ცხადი გამოდგა. ასე ვალავ, შევარნადისაგან საკმაოდ უარყოფითია, მაგრამ არ შეიძლება რომ რაღაცები, ესე იგი, ესეთი დინაელი როგორც ახლა ამბობენ და ყველაფერს უარყოფა და ყველაფერს გადაგდება არ შეიძლება რაღაც ობიექტურობის მომენტი უნდა იყოს და თუ არ დაინახავ რეალობას ძალიან გაგიჭირდება საკუთარი სურათის შექმნა და დახატვა და შეცდომაში შევალოთ რაც ხშირად გვემართება ამიტომ არ არის ყველაფერი შავთეთრი და არ არის ყველაფერი 100%-ით არასოდეს არ არის. რა თქმა უნდა, ისიც არის, რომ ისი რა არის. და მთავარია სიმართლის თქმა არ უნდა გვეშინოდეს, იმიტომ რომ ჟურნალისტებს გვაქვს საშუალება, რომ არ ვიყოთ პოპულისტები და არ ვიფიქროთ იმაზე, ვაიმე ვინ რას იტყვის ახლა ამ ჩემ ნათქვამზე. მე ვამბობ იმას, რასაც ფიქრობ და რასაც მინახავ ჩემი თვალით და რასაც დავინახავ კიდე დიდი ხნის მერე და სხვა სხვა ძალიან სერიოზულ უცხოელ ჩვენ კოლეგებს ვთქვათ, ჩემთვის რომ თქვენ ჯერ კიდე არ ხვდებით, ვერ ხვდებითო როგორ სერიოზულ დრამებს ეყრება საფუძველი ახლა თქვენს ქვეყანაში. კი, კი, ერთად. მართლა ასე იყო და მართლა როგორ დავინახეთ თანდათან ნელ-ნელა ის დამოუკიდებლობა, რომელიც დაიწყო ჩვენი დიდი სურვილით და დიდი აი მით რა ქვია, თავგანწირვით იმ ადამიანების, ვის კიდე 9 აპრილს დარჩა იმ მოედანზე, მაშინ იქნა კიდე შემდეგ აფხაზეთში დაეცა და კიდე სამაჩაბლოში ამ ადამიანების ეს ყველაფერი მოაქცია იმაში, რა ქვია. კალაპოტში და ზუსტად იქით წაიყვანა დინებით, საითაც უნდა წასულიყო და რაც გვინდოდა ყველას. ერთ-ერთი მათგანი იყო ედუარდ შევარდაძე, ვინც ამაში მონაწილეობდა და ვინც ეს გააკეთა. ნუბა, ესეთი რამ უნდა გითხო ხა? აი, რამდენ შენ თვითონ ჩამოთვალე, რანაირი სამსახურები არ გამოგივლია, გამოგიცვლია, მართლაც ესეთი ბიოგრაფია გაქვს. მე შემიძლია გითხრა, ბევრი ადამიანის ცხოვრებით იცხოვრე, არაერთის. და აი ტელევიზიას რაც ეხება, იმიტომ რომ ვიყავი, ვთქვათ, იმაში, მაშინ ერქვა სახელმწიფო ტელევიზია, მე აი იმაში მაცხნეში თუ მოამბეში, შემდეგ სხვა ტელევიზია, რომელი იყო შენთვის ყველაზე უფრო კარგი და კომფორტული ადგილი? ზოგი საერთოდ შენ თვითონ ააშენე. და იმედია, რა თქმა უნდა, აი იმიტომ რომ ნოლიდან რაც შენ, რაცა ჩენით გააკეთებ, იმაზე უფრო მეტად არაფერი გეძვიფასება. იმედია და იფოცხ. იმიტომ რომ ორივე იყო მართლა ნოლიდან დაწყებული და ჩემით გაკეთებული და იყო ის რაც დარჩა, მე მგონია რომ დაატყო კვალი საქართველოს ისტორიას. რაღაც მომენტში. ერთმას და მეორემას და ძალიან სერიოზული იყო, ძალიან. ცოტა გითხარი, როგორ კეთდებოდა ეს? აი რამდენად გეძლეოდა თავისუფლება შენჭყვაზე აკეთებდი თუ? მაშინ ძალიან სასაცილო იყო, იმიტომ რომ მე ხო გითხარი, მე პირველ ახსე მივედი, როგორც ჯერ კიდევ სახელმწიფო ტელევიზიაში მივედი. როგორც უფროსი ლეიტენანტი იმისი საინფორმაციო სადაზვერო სამართლოს და ხა იქაურ თანაშრომლის მოგეხსენება. ვიდრე საერთოდ არ არის ჩემი იმას რა თქო უში იმისი საინფორმაციო სადაზვერო სამართლოს საერთოდ და ის შევდიოდი გამოდიოდი და და იმას მაგ გადაწყვეტოს ესო რა კი იქიდან გამოაგზავნესო ბრწყალებში რა თქო და არ არის გაუგზავნა რა. ესე იგი იცი რასაც აკეთებსო და ბოლოს კი მიბედავდა ერთ-ერთი ჩემი უფროსი. რო ეთქვა რომ ისო რა ქვია, კი მაგრამ ილია ჭავჭავაძეს კი აკითხებდა ვიღაცას თავის ნაწილებს. შენ მინახარ რომ პირდაპირ ეთერში რომ შევარდები და იქიდან რომ ყვებიო და. მე ვთქარი. ის კონკრეტო პუბლიცისტი გაიყო და ეს საინფორმაციო ახალი ამბავია თქო და უცებ 9% ხელია უკეთესია თქო. აი ეგრე იყო ეს ამბავი. და ეს ძალიან ბევრი და რაც ეხება იბერიას მახსოვს, მაშინ ის იყო სუ პირველი როცა იყო ჯერ კიდე ძველი იბერია ისინი სკამები უხარისხო იყო, მაშინ მაიზაბაიც ხარისხიან ბევრი რამე არ იყიდებოდა საქართველოს და მალე დაიწყო და იატაკზე როგორ ვიჯექით და იმაზე იატაკზე როგორ წერდით სიუჟეტებს ეგრო მახსოვს. და ისა საინფორმაციოს უფროსი 11 საათის კიბეზე როგორ დარბოდი ზემოთქვებოდა კას დაამეტა ჩამომეტანა და რაღაცები გამეკეთებინა თავის დროზე და სხვა შეიძლება არაფერს არ შეიძლება რა აღხსენო ხა იმ იბერიაში გავასუქეთ ჩვენ
ასევე ძალიან სერიოზული მომენტი, რომელიც საქართველოს ისტორიაში ძალიან გარდამტეხი და ძალიან სერიოზული მომენტი იყო. ეს იყო, როდესაც გოჩა ესებუამ არის შეგახსოვს თუ არა, ეგ ჯიხაშკაში რომ დაიტაცა ისინი. უცხოელები. უცხოელები, ხო. გაეროსი და საერთაშორისო ორგანიზაციის თანამშრომელი. მე ისიც მახსოვს, მე თვითონ ამ გაეროს. ამბროს ძალიან ბევრი ადამიანი იყო სამეგრელოში გასული ტყეში. იარაღით და იმალებოდა და ეს ახალგაზრდები მოწყურებულები იყო მშვიდობიან ცხოვრებას და გამოსვლას წყიდან და რაღაცნაირად აი ამან ყველას დაანახა რომ შეიძლება და მაშინ ძალიან სწორი გააწყვეტილება მიიღო სხვა შორის იმდროინდელმა საქართველოს პრეზიდენტმა რომ ადგა და ძალიან მშვიდობიან და წყნარად ამბიჭებმაც იარაღი ჩააბარეს და იმანაც არც ერთი წამით არ გაამწავა სიტუაციას რომ ეს რბილად მიდიოდა ეს ყველაფერი და ეს მახსოვს მე არ ვიცი თქვენ ტელევიზიაში იყო თუ სად თვითონ ეს უცხოელები რო ყვებოდნენ ზოგი როგორ კეიპობდნენ კი არა სადილობდნენ იმასთან ერთად და საერთოდ არა ეგ იყო ყველა სხვა ტელევიზიაში ეგ არის ძალიან სასილავე ყველა სხვა ტელევიზიაში იყო ის რასაც ყველა რაც იყო ზედაპირზე რასაც ყველა ხედავდა სუფრაგაში მოგეხსენებ ეხა საქართველოს მართლმადიდებლობა და შესაბამისად ეხა სამეგრელოში შესაბამისად განსაკუთრებით განგათიცია და ეს სუფრაგაში და კეიპი და დემოკრატიის ალეგზოლები ბევრი ესეთი მიროსლავი იყო ეგეთი რომელიც მე გაიქცა მთავარი თამადამიც იყო ამ დემოკრატიის ალეგზოლების ჩეხი იყო ასევე ძევალი ხო და წევრებთან ერთად და ყველა იღებდა ამას და მე აღმოჩნდა რომ ჩვენგან იყო იბერიიდან იმ დროს ეს ჩემი დამსახურება ნამდვილად არის ძალიან ძალიან ნიჭიერი ოპერატორი ლევან კანდიძე მუშაობდა მაშინ ჩვენ და ეს ლევანი რომ შევიდა დაინახა რომ აი კი არის ეს კეიფი და ისა ზედაპირულად ჩანს მაგრამ კიდე არის ის რომ არის მიყუდებული იარაღი კუთხეებში და ეს ძევლები რო შედან მახსოვს ვიღაც ავტომატიანმა კაცმა ჩაიარა და ესე სიგარეტი მიიტანა პირთან და როგორ შეშინებულმა მოუკიდა. იმიტომ რომ ეს ადამიანი რეალურად უყურებს სიკწოს თვალებში და არ არის დარწმუნებული რომ უბრალოდ არ არის ეს ხოდა 107-ით არის და არც ეგეთი კეიფი და ზარალიც არის მარტო ზურნატი. ძევალია და სიამბლეში ეგეთი ამბავი ხდება და ის თავისას ნერვიულობს და ეს კიდე თავისას და ისიც კი იყო და ეს ბიჭები მართლა ისე იყო რომ არავის გამწირავები არ იყვნენ, მაგრამ ისიც იყო რომ იყვნენ აი მეწის ხიძე იარეს და ისე გადარჩა ყველამ. ყველამ მაშინ აქეთ ამხარემაც, იმათმაც, ძევლების აყვანებას, ძევლებმაც და ყველამ ძალიან ღირსება და მშვიდობიანად მაშინ ჩაბარდა ეს იარაღი და დაბრუნდა ეს ხალხი და დამთავრდა ეს დაპირისპირება, რომელიც იყო სრულიად გაუმართლებელი და არასწორი, რაღაცნაირი ძალიან ძიმე და რაც არ გვეკადრებოდა ჩვენ ქართველებს, იმიტომ რომ ჩვენ ერი ვართ და ახლა კიდევ უფრო მეტი სახელმწიფო ვართ. და ამ სახელმწიფოს ყველა მოქალაქე ვართ ამ სახელმწიფოს წინაშე და ერთმანეთის წინაშე ვალდებული და არ შეიძლება რომ რაღაცა ეთნიკური თემით ჩვენ შორის რაღაცა ტიპის გახერგილება იყოს. შეიძლება იყოს კი. ლუბა, ბოლოსკენ მივდივართ, აი ეს ორი წუთი დაგვჭა. ეხლა ამ ჩვენმა საუბარმა რამაჩვენა, ეს ჯერზერტი დიდი მადლობა და მეორე მაჩვენა რომ უზარმაზარი ეს მარტო თუ მეხსიერება არსებობს, უზარმაზარი რაღაცა ეს განცდა არსებობს, რომელიც მოგდებს და თუ მოინდომებ, თუ ენერგია და საშუალება გექნება, იქნებ რაღაცა სერიოზავით გავაკეთოთ, ოღონდ კონკრეტული გადაცემა კონკრეტულ ამბავს მიუძღვნათ, თქვათ და აი ესეთი რაღაცა დოკუმენტები შევქვნათ, თუნდაც აი ესეთი საუბრის სახით, იფიქრე ამაზე. თუ ჩათვლი საჭიროთ, აი ესეთი რეალ თონიკა, რომ ალბათ ყველაზე ძირითად თემა ის იყო, რაც შეგვემთხვა, როდესაც ეს სამხედრო დაპირისპირება იყო ჩვენ ქვეყანაში და ჩემი აზრით მაინც პროგრამაში ძალიან საჭიროა სალაპარაკოა გასაანალიზო ძალიან მნიშვნელოვანია ხო და რომ ეს ამბავი უნდა სალაპარაკო უშიშ აი როგორც შენ ამბობ უშიშრად და კონიუნქტურის გარეშე მხოლოდ მაშინ იქნება რაღაცა შედეგი ლუბა დავიწყე გინდა რომ რაღაცა თქვა ორი სიტყვით რაღაცა ესეთი ეპილოგი გააკეთო დღევანდელი გადაცემის ეთერი შენია დიდი მადლობა მიდა გითხრა დიდი მადლობა მინდა გითხრა მაყურებელს თუ კიდევ აი აინტერესებს ხო ცოტა უნდა და დავიტრაბა ხო შეიძლება ეხლა შემიქო ჩემი სტუმრობა თავის გადაცემაში და მითხრა რომ შევამოწმოთ რეიტინგები ჟიჟილაშვილმა ისეთი მაღალი იყო რომ ძალიან ბევრს აინტერესებს თურმე შენი აზრიო ხო და თუ ისე დღემდე თუ ვინმეს ვახსოვარ ისევ და თუ კიდევ აინტერესებს ჩემი აზრი ძალიან გამეხარდება გამოჩნდება ალბათ რამდენი ნახვა იქნება გამოჩნდება ეს ეხლა შედარებით ცოტა უყურებს ხოლმე, მაგრამ მე გროვდება ასე თქვა დიდი დღე, იმიტომ რომ ეს სულდევს, აი ეს გაკეთება YouTube ვერსიაც, YouTube-ის YouTube პარკზე და ამას ყველაფერს ლინკად ჩაგიგდებ, ცხადია და მუდმივად საქმის კურსში მეყოლები, რადგან როგორ ვიდი საქმე და მომავალიც დავგეგმოთ.
დავიგე დავინახავ და დიდი სიამოვნები და კიდევ მინდა ისი რა მე კიდევ ერთ დეტალს შეგახსენებ შენ ბიოგრაფიიდან თუ არის ამის დრო და საშუალება დიდი ხანი ჟურნალისტიკის პედაგოგიც ვიყავი და ამიტომ მინდა რომ რაღაცნაირად ის რაც დღეს არის ძალიან აუცილებელი ჩვენი თანამედროვე ჟურნალისტებისთვის რომლებიც დღეს მუშაობენ და აქტიურები არიან ამ ველზე აუცილებლად რაც უნდა იცოდნენ იმას ძალიან მოკლედ და ძალიან კაფიო თუ არის ხოლმე თუ გექნება საშუალება ახლა ისეთი დღეებიც იქნება როცა ალბათ უნდა გავიხსენოთ ჩვენი კოლეგებიც, რომლებიც ჟურნალისტები იყო შედოლში, ფსიქოლოგებს არ ლაპარაკობ ახლა, რომლებიც გინდათ იგივე იმ აფხაზეთში და აუცილებლად არეულობაში შეეძიებინათ თავის პრობლემებს. გვაქვს სახსენებელი და გარდა ამისა კიდე პატარა ესეთი მინი გაკვეთილებს ვერ ავიღებ ჩემ თავზე და ვერ დავიბრალებ, მაგრამ მინი რაღაცა რამდენადაც რჩევასაც არ ვიტყვი. ჩემი რეკომენდაცია იქნება ის რაც მე მასალა ჩემმა ხანგრძლივმა ცხოვრების გზამ და ხანგრძლივმა სტაჟმა რომელიც უკვე დამიგროვდა ჟურნალისტიკაში. არაჩვეულებრივი. და თავისუფლებას მიცემ რომ ამაზეც ვისაუბრო ხოლმე შენ. არაჩვეულებრივი. ძალიან დიდი მადლობა ლუბა. დიდი მადლობა. გავაგზავნებთ აი ამ ურთიერთობას და პირველ რიგში ძალიან გამიხარდა რომ ასეთი საშუალება მოგცა 21 საუკუნემდე და აი ამ ტექნოლოგიამ რომ ასე მზვართ და ერთმანეთს ვისაუბრებთ. ნამდვილად. ნუ, სვენულ და მაყურებელო, კარგად იყავით. მომავალ შეხვედრამდე. კარგად ბრძანდებათ.